ცხოვრებაში ერთხელ მაინც ყველას აუგდია მონეტა. მოგეხსენებათ, მონეტას აქვს ორი მხარე, ავერსი და რევერსი. როგორი ცუდი შეგრძნებაა, როდესაც ჩაფიქრებული ავერსის ნაცვლად მონეტა მეორე მხრით, ანუ რევერსით დაეცემა. სინამდვილეში ეს მხოლოდ და მხოლოდ იმის მანიშნებელია, რომ თქვენმა სულიერმა მხარემ, თქვენმა შინაგანმა სამყარომ უკვე მიიღო ყოველდღიური ყოფითი აკვიატებული სურვილის საპირისპირო, მაგრამ თქვენთვის რეალურად სასარგებლო გადაწყვეტილება. მე იმის თქმა მსურს, რომ ცხოვრებაში სწორი გადაწყვეტილებები ზოგჯერ არასასიამოვნოდ გამოიყურება. ეს მონეტის აგდება თითქოს ერთგვარი გამართლების ტესტია, მაგრამ ნამდვილი გამართლება შრომას მოსდევს და იწყება მაშინ, როდესაც ადამიანი საკუთარი შინაგანი ხმის მოსმენას იწყებს და სწავლობს მას. ასეთი უსიამოვნო შეგრძნებების უგულებელყოფას საკმაოდ არასასურველი შედეგები მოაქვს ხოლმე. მე საკუთარ თავზე მაქვს, საკუთარ ტყავზე მაქვს გამოცდილი პირდაპირ მნიშვნელობით. სხეულის დიდი ნაწილი იარებით მაქვს დაფარული და დამიჯერეთ მესმის, რასაც ვსაუბრობ. ამიტომ მშვიდად დააკვირდით იმას, რაც არ გსიამოვნებთ და კიდევ უფრო მშვიდად და ფაქტობრივად ცივი გონებით შეისწავლეთ ის. გისურვებთ წარმატებას ცხოვრებაში სწორი გადაწყვეტილებების მიღების საქმეში.